აბხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი განათლებისა და კულტურის მინისტრ დავით მორგოშიასთან ერთად ზუგდიდში აბხაზეთის საჯარო სკოლების დირექტორებსა და პედაგოგებს შეხვდა. შეხვედრის მონაწილეებმა განათლების სფეროში არსებულ გამოწვევებსა და აბხაზეთის საჯარო სკოლებში საომალო განსახორციელებელ პროექტებზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა აბხაზეთის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებულ საგანმანათლებლო საკითხებზე. გავეცანით მათ საჭიროებებს. ჩემთვის ორმაგად მნიშვნელოვანი არის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოღვაწე ჩვენი მასწავლებლების საჭიროებები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს პედაგოგებს მიეცეთ საშუალება საგაკვეთილო პროცესის შესაბამის გარემოში ჩატარების. განვიხილეთ ყველა ის გამოწვევა, რომელიც არსებობს როგორც ჩვენს საჯარო სკოლებში, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე, სადაც ვითარება კვლავ მძიმედ რჩება. ეს შეხვედრები კვლავაც გაგრძელდება და სწრაფ რეაგირებას მოვახდენთ არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ყოველი წლის დასაწყისში ასეთი შეხვედრები და აბხაზეთის მთავრობამ, განათლებისა და კულტურის სამინისტრომ ძალიან სწორად აგეგმა. ეს იყო ჩვენთვის მხარდაჭერა. მოგვისმინეს, ჩაინიშნეს და დაგვპირდნენ, რომ გაეცნობიან ყველა აღნიშნულ პრობლემას და ეტაპობრივად შეუდგებიან მოგვარებას.